Vinarianis, irblianis startup era birom le mat moiges juriscul de mire sa sietas la rentana da pinaseba. Minda gitrat rom, Sakartvelos Mtavroba, inovatsiebisa da tehnologiebis agento, ucoe meșude da tarebs sagranto programas, asiatas larian sagranto programas, da kide voci ahali startup kompania gamovavdenet. Mnishnolovania is garemoeba rom, qovelcli urat, mnishnolovnad izrdeba konkurencia, gamomdinare ikidan rom kharisxi aris sagrznobrad momatebuli, nakhtomisebrad aris momatebuli tsina konkursebtan shedarebit, rats nishnavs rom pirveli și răcătcma unde și da concurenția cartulă, echla u cu top ormut de startup și ma xodrat că urtule siares, aratu gamar jobul companie bșoris ma xodra, dar acest club a gamar jobul companie este nici nostru, zoga da desetit lieri și da concurenția cu echla nașii jos răcătcma unda, ce ni startup a bici supromet globalur concurent unarian obas, dar ce ni amasu cu headout ramdenime magalitishem tchovashi rodesat, ce ni startup companie bici u cu sertă șorisu maștabit Harisquez gaum jobese bas rami martule bit golis mobt idee bis mraval perovne bis tolsazreset. Ia idee bis mraval perovne bis mimartule bitats da aseve zogadat profesionalismi gundeb shoris. Gaum dinare ikidan rom inovatsiul startup shejibrebshi qvelaze mtavari gadamtsqveti ასე ვთქვათ, გადაწყვეტილების მისაღებად, ეს არის სწორედ გუნდის სიძლიერე, გუნდის პროფესიონალიზმი, რამდენად ესმის ისინი ინდუსტრიის პრობლემები, რაიმ ინდუსტრიაშიც ისინი ინოვაციურ გადაწყვეტას თავაზობენ და რამდენად არის შეკრული გუნდი უზრუნველყოფს ყველა იმ საჭირო კომპონენტის, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფას გუნდში, რომელიც საჭიროა რომ საბოლოო ამ პროდუქტმა ბაზარზე მიაღწიოს და სწორედ დაიმკვიდროს თავი. Mesmis Ram Tulia, oci startup is chamotlatum zarandeni merom gitrat, ce dar bit gamor ceuli rati pisi de magai marjo. Dia Hanus, startup-ul s-a felit, s-a arătat că a avut un mimartul de bebs, albat hoalazeme de charbob, da, finanțul tehnologiei, mimartul de bebs, startup-ul, da, helonul intelectis, mimartul de bebs, startup-ul, da, nu s-a interesat, zilieri startup-ul, da, helonul intelectis, startup-ul, zinium, absolut urat, hoalaze magali, haris, hise, paseba, da, im sa huram, teli, švidi, sa grando concursi, spark, lep, și erta, da, rebuli. Asmoit sau si ideea, mokledrom, cu itrat. Da, e sari helonul intelectis meșobit, zogadat companie bis API, se odcuat aharis hep, documentația asta ca să gheba, anu ca să gheba formaci atunci, s-ar ari zudi desi problemă, s-o plios maștabit, da, ari zudi desi industria, anu țalium nici nu ani ca dați poeta, ca să cutrebit, nes gamoi reneba fintech app și da, s-o am martul de bita, sorry, API, gamo reneba, nici nu ani gamo mugebe să vedem s-o plios și business procese, da, ari țalian zlieri gundi, țalian ორი კონკურენტული უპირატესობა აქვს ბაზარზე შესასრულებლად და დარწმუნებული ვარ, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვან წარმატებას მიაღწევს და ერთმა საინვესტიციო კომიტეტის წევრმა იქვე გაუკეთა 100.000 ლარიანი საინვესტიციო შეთავაზება გარდაჩვენი გრანტისა, ხოლო კი დაინტერესებულია ძალიან დანარჩენი 4 და 4-ივე აგრძელებს მოლაპარაკებებს, რომელიც შეიძლება დასრულდეთ ასევე პირდაპირ კერძო ინვესტიციებით. ზოგადად ასევე ძალიან საინტერესო სტარტაპები იყვნენ კომპიუტერული თამაშების მიმართულებით, ფინალში 51-ი კომპიუტერული თამაშების მიმართულებით იყო, ასევე იყო ბიოტექნოლოგიების, მექანიკური ინჟინერიის და მწვანე ტექნოლოგიების მიმართულებით და ბევრი ძალიან საინტერესო მნიშვნელოვანი ინოვაციები იყო, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ სულ ცოტა ხანში გლობალურად ასევე ცნობილები იქნებიან. Თქვენ ახსენეთ, რომ 6 რაუნდის ფარგლებში არაერთი სტარტაპი დაფინანსდა, უფრო ზუსტად თუ ვიტყვით 115 და ახლა უკვე მიემატება ეს 20-ანუ 125 საერთო ჯამში. ჩვენ ხედავთ, რომ იქნება სტარტაპები, ფინანსდებიან, თუმცა ხშირ შემთხვევაში თუ ვწდები შემისწორეთ, ასევე ხედავთ, რომ ისინი ვერ ვითარდებიან, ბევრი მათგანი იხურება. აი ამ 125 სტარტაპიდან დღესდღეობით რამდენი სტარტაპი აგრძელებს მუშაობას, რამდენი გავიდა მათგან საერთაშორისო ასპარესზე და მიაღწია წარმატებას? Dea, ძალიან კარგი კითხვა და 125-დან ახლა არ მოყვები, იმიტომ რომ პროცენტულად მას სხვათერად უნდა გამოვიყენოთ, 115-ის ფარგლებში დაურჩეთ. Ზოგადად მინდა გითხრათ, რომ
globaluri statistica startup-ebis ეგრეთ წოდებული fail-ის ანუ როდესაც ის განვითარებას ვეღარ აგრძელებს და ყდება startup-ი არის ძალიან მაღალი 90%-იანი სტატისტიკა. საქართველოს ჩვენ 2018 წელს დავიწყეთ მნიშვნელოვანი დაფინანსება და დღემდე თქვენ თქვით 115 startup-ი 115-დან დღესდღეობით მხოლოდ 12% არის საქართველოს დაფეილებული. ეს ციფრი ძალიან მცირეა და არც არის სწორი. Ანუ უფრო მეტი უნდა იყოს საქართველოშიც და ესეც იქნება უბრალოდ რაღაცა შეიძლება ზოგიერთი ფაუნდერი ჯიუტდება და არ ამბობს რომ უკვე დაფეილდა. ესეც მნიშვნელოვანია რომ სტარტაპები როდესაც ფეილდება სწრაფად დაფეილდეს, ეს არის 88% დღეს ბაზარზე ფუნქციონირებს. Anu თავს ართulis ro dafeilda da agzelebs zogi zalyan zlierad mushaobas zogi tsvalobs da vinc tsvalobs anu am startup-ebistvis minda tkva rom anu pirveli konseptsia romelis aris silikonis valley-shi es aris fail fast anu tu faildebi strafat gaakete es da gadadi ukve akhal proektze ar shestsiro sheni damatebiti dro energia puladi resursebi da ase shemdeg da strafat gadadi akhal temaze 90%-iani fail statistikis shemtkhovashits ki ინოვაციური ეკოსისტემა ეს არის ფითკმარი და განვითარებადი. კონკრეტულ მაგალითს გეტყვით, ჩვენ 115 სტარტაპი დავაფინანსეთ 100.000 ლარიან საგრანტო პროგრამით. კიდე 15 ჩვენ დავაფინანსეთ 650.000 ლარით. კიდე რამდენიმე ათეული დავაფინანსეთ 15.000 ლარით. ზოგადად 200-ზე მეტი სტარტაპი გვაქვს დაფინანსებული. აქედან ჩვენი მონაცემებით 26 სტარტაპი არის, რომელმაც უკვე შემდგომი ინვესტიცია მოიზიდა და ასე ვთქვათ, განვითარება განაგრძო და როდესაც ჩვენ თლიანად 200-ზე მეტ სტარტაპში მხოლოდ 15 მილიონი ლარი გვაქვს დახარჯული, 26 სტარტაპის მიერ დამატებითი მიღებული ინვესტიცია აღემატება 150 მილიონ ლარს. სწორედ ეს არის აი ეს დიდი განსხვავება, რაც რითაც განსხვავდება ინოვაციური კომპანიები ტრადიციული კომპანიებისგან, როდესაც დია 90% შეიძლება დაფეილდეს, თუმცა 10% აბსოლუტურად გადაწონის მთელ ჩადებულ ინვესტიციებს იმას პროცენტში.